çem tüsram oktada re şey çorlu. Kartveli halk ism nişnalı varma nazilme es otomi mi iğo da es undoblo biz kadat otilo var mi iğo ahla maşirde ve aksurle var ya. Aksurle var şirde ve kortsi şeskma strukture bi şey cami ba. Megat bu çakma duyan şey uvert çün krebas. Fakti urat arkonda çün droyu misat visro monktari ko çün strukturu litkoat şerçma. Ahla guaks dro იგივე ეს თვე რომ ქონოდა დრო 25-ის ხანაერად წარიმართებოდა მოვლენები? ან საერთოდ დათანხმდებოდი დღიაცის ქვეშ ჩატარებაზე მაინც? რა თქმა უნდა ჩვენ რომ ის გამოქსლოდა რაც გამოგვივიდა ნოემბერში ის გამოგვეყვანა ივნისში, რა თქმა უნდა ვითარება სხვანაირი იქნებოდა. Მაგრამ ახლა ამას დავანებოთ თავი ჯობს გვიან ვიდრე არასდროს ხო? თუმცა ბატონობაზე კრების მეორე დღესაც 26-ში იყო საუბარი იმაზე რომ ფორუმი ჯერ კიდევ ფიქრობდა დარჩენილიყო თუ არა სახალხო კრებასთან ერთი წუთი თუ შეიძლება 26 ნოემბერს საინფორმაციო სააგენტო პირველმა გააცელა ინფორმაცია რომლის მიხედვითაც კახაშარტავან პარლამენტის შენობის წინ განაცხადა გააგრძელებს თუ არა ფორუმი წარმომადგენლობით სახალხო კრებასთან თანამშრომლობას რამდენიმე დღეში გადაწყდებაო. Რა გახდა საკითხის ასე და არა არა ერთი წუთი სამდე განვიხილა. Aset განცხადება ბუნებაში არ არსებობს კახაშარდაოს aset განცხადება არ გაუკეთებია. Anu საინფორმაციო სააგენტო მარცხურად ვინ როგორ რანაირად გაიგო კახაბერ შარტავას ეროვნული ფორუმის თავმჯდომარეს aset განცხადება ან მსგავსი განცხადება არ გაუკეთებია. Თუმცა ისიც ფაქტია, რომ კრების ერთი ნაწილი ეკაბესელიასთან ერთად დაიძრა საზოგადოებრივი კრების ერთი ნაწილი დაიძრა საზოგადოებრივი ტელევიზიისკენ, ხოლო ფორუმი დარჩა პარლამენტად. ეს ქაოტური მოქმედება იყო თუ ასე იყო ადგილზევიღებული გადაწყვეტილება, იმიტომ რომ საბჭომ ვერ მოასრო შეკრება და გადაწყვეტილებებს ღებულობს საბჭო, ასე რომ მოხდა იქ მყოფი ლიდერების მიერ იქნა საბჭოს წევრების მიერ იქნა ასეთი გადაწყვეტილება, ნაწილი დარჩა რუსთაველზე, ნაწილი დაიძრა ტელევიზიისკენ. Ბატონო გუბაზ, 25 ნოემბერს ხალხი ითხოვდა ლიდერების უკან მიბრუნებას. ისინი აცხადებდნენ, რომ არ ქონდათ თავშესაფარი თბილისში, რეგიონებიდან ჩამოსულებს გულისხმობ. რატომ მოხდა ეს? არაორგანიზებულობის შედეგი იყო? ეკა მე იქ არ იყვნენ ესა და მე მასობრივი ასეთი ხასიათის პროტესტი იქ ვერ ვნახე. დიახ. რომ აი რამოდერმე ასეული კაცი ამას ითხოვდა. Იყო ალბათ მოგეხსენებათ რამოდერმე 1000 კაცის ჩამოსვლა მოხდა. თუმცა ფაქტია რომ ლიდერები დაბრუნდნენ. ხო. Им რამოდერმე 1000 კაცის ორგანიზებულად რაიონებში და თავისაცხოვრებელ ადგილებში დაბრუნება უპრობლემოდ მოხდა. Ალბათ იყო იქ რამოდერმე ათეული კაცი, რომელმაც ეს ვერ მოახერხა. Თუმცა იმისიც მინდა გითხრათ, ძალიან საინტერესო ფაქტი რომ ძალიან საინტერესო ადამიანებიც მრავლად იყვნენ იქ მოედანზე. ვის გულისხმობთ კონკრეტულად? პროვოკატორებს. 12 კაცი ჩვენ ამოცნობილი ყავს. არ იყოს თქვენთვის მოსალოდნელი, როდესაც მოსალოდნელი იყო და ამიტომ გეუნებით ამას, ხო? და ამიტომ დარჩა იგივე კახაშარდაო და რევაშავიშვილი თითქმის ტელეგრამა იქ. რო პროვოკაცია არ მომხდარიყო. 12 კაცი მარტო ფორუმელებმა მოიცანეთ, ეს არის შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები, რომლებიც ხმის ჩახლეჩამდე ყვიროდნენ, რომ პარლამენტის შენობა დაგვეკავები. ესეც იყო, რა თქმა უნდა. ბატონო გუბაზ, დღეს კრება და მისი წარმომადგენლები საუბრობენ ეროვნულ დაუმორჩილებლობაზე, ასეა? დიახ. რა იგულისხმება კონკრეტულად ამაში? ძალიან ბევრი რამ. ჩვენთან ეროვნული დაუმორჩილებლობა მიაჩნიათ მიტინგები აქცევა, ეს არის საბოლოო დასკვნითი ეტაპი. მაგრამ მანამდე, აი მე მაგალითად როგორ მესმის ეროვნული დაუმორჩილებლობა. მაგალითად დაუშვათ ასეთი აქცია. ნავთობ კომპანიები ატყავებენ ჩვენს მოსახლეობას, ხო? ნავთობზე არის ფასები გაზრდილი, იმიტომ რომ თვითონ ნავთობ კომპანიებს სააკაშვილი ატყავებს და მისი ოჯახის წევრები და ესენი ატყავებენ ხალხს, ხო? ეროვნული დაუმორჩილებლობა მაგალითად გულისხმობს, რომ გამოცხადდეს ერთ დღეს, რომ აი ამა და ამ დღეს მთელი თბილისის მოსახლეობა არ მიდის ბენზინ გასამართ სადგურებზე და არ ასხამს ბენზინს. და როგორ ფიქრობთ, მოხერხდება ამის ორგანიზება? ვიცით როგორ არის. Მე მაინტერესებს ახ ჩვენი ხალხის მზაობა და მზადყოფნა. Თუ ამაზე არ მოდის ხალხი, თუ ჯერ უნდა მოამზადოთ ხალხი და მხოლოდ შემდეგ მიიღოთ ასეთი გადაწყვეტილება. Ამას სჭირდება მზაობა, ჩემოკარგვა, ამას სჭირდება ორგანიზება, ამას სჭირდება პიარი. Ამას სჭირდება თუნდაც ის, რომ მოსახლეობას უნდა გააგებიო ეს რაზე არის საუბარი და რაზე არის. თქვენ თუ ხართ მზად ამისთვის, ანუ ორგანიზატორებს გულისხმობთ? აბსოლუტურად მზადაო. Მე ასე მშვიდად და ასე წყნარად და ასე დარწმუნებულად საკუთარ თავში კარგახანია არ ყოფილი. Თუმცა ასე არისო, ვიდრე თქვენ ჩაერთობოდით სახალხო კრებაში. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ იქ გადაწყვეტილება მისაღები გქონდა ჩვენ.
ეგ არავის არ გაუგებს. რისკების წინაშე ვიდექით, როდესაც ამ დამოცემაში. რისკების წინაშე ვიდექით, მთავარი რისკი მაგალითად მე რაც მიმაჩნდა, რომ მე მეშინოდა, რომ შეიძლება შერწყმა ფორუმის სახალხო კრების დანარჩენ ნაწილთან შეიძლება უფრო მტკივნეული ყოფილიყო. მე ვარ ბედნიერი და მე ვარ ყმაყოფილი და მე მინდა მადლობა გადაუხადო ჩემთვის ძალიან ძვირფას ადამიანებს, იგივე საინიციატივო ჯგუფი ვინც იყო, იგივე ქალბატონ ნონას, იგივე ბატონ გოგის, ბატონ რევაზესაძეს და სხვებს, რომ ეს მოხდა უმტკივნეულოდ და მე გეტყვით, რომ ფორუმი ძალიან კომფორტულად გრძნობს თავს სახალხო კრებაში და დიდი მადლობა მათ ამისთვის. Თუმცა საზოგადოების ზოგიერთი წევრი მე წეღანაც გითხარით ამის შესახებ, უკმაყოფილებას გამოთქვამს პირიქით იმის გამო, რომ პოლიტიკოსები ჩაერთნენ კრებაში. რატომ თქვენი აზრით, რა არის ამის მიზეზი? ეგა როგორ არის? ახლა არის ნაწილი, რომელიც უკმაყოფილებას გამოთქვამს და არის ნაწილი, რომელიც უკმაყოფილებას გამოთქვამს. მაგრამ ვითია ეს უკმაყოფილება? მე რატომღაც გონია და ასეთ შეგრძნება მაქვს და ასეთ ინფორმაცია მაქვს, რომ საზოგადოების მნიშვნელოვანი ნაწილი უკმაყოფილია, რომ ფორუმი დღეს კრებაში. Мне асет информация მაქვს. Да რაც შეეხება უკმაყოფილო ნაწილს, თუნდაც იგივე სოსომანჯავიძეს რომელმაც დატოვა კრება. სამწუხაროდ ნიკო ჯაფარიძე მას დატოვა. ეს ადამიანები კრების სათავეებთან იყვნენ. მე მოგახსენებთ ახლა მე ანდამენს ვერ გამოვიდებ თავს ახლა, იმიტომ რომ ბატონ სოსოსთან მე ძალიან ახლო ურთიერთობა მაქვს, მეგობრული ურთიერთობა მაქვს, დიდ პატივისცემ ბატონ ლელიკო ჯაფარიძეს, მაგრამ ჩვენ ძალიან მოკლე მანძილი იყო, როცა კრებაში შევედით. არ ვიცი მე იმის იქეთ, იმის წინ რა პროცესები იყო, ამიტომ თავს ვერ გამოვიდებ. რომ გითხათ სიმართლე, მანდამენც არც ბევრი შეკითხვები არ დამისვია. ღმერთია მოწამე, რომ ყველა ადამიანი ფასეულია იქ. მე უფრო ვფიქრობ, რომ მათ უფრო აი ჩემს მეგობრებთან უნდა გაარკვიონეს ურთიერთობა, რა მოხდა, რანაირად ახლა. ეგა გესმით ალბათ ეს დელიკატური საკითხი, ხო? მე ვერ ჩავერევი ამ საქმეებში, არა მაქვს მე არც მორალური უფლება და არც არანაირი უფლება, რომ ჩავერია და ვიკითხო, რომ რა მოხდა მაგალითად, ხო? არიან ადამიანები, რომლებიც სხვანაირად ფიქრობენ, ან მომავალში სხვანაირად ფიქრობენ. ახლა კრება არ არის არც პოლიტიკური პარტია და არც სამხედრო ბანაკი, ხო? იქ ვიღაცა შემოვა, ვიღაცა გავა, ეს ცოცხალი პროცესი იქნება. მე არც იმას არ გამოურიცხავ, რომ თქვა. თუმცა ეს თუ არა მნიშვნელოვანი ის, რომ ეს ცოცხალი პროცესი თუმას მართლაც სერიოზული მიზანი აქვს, იყოს ძალიან კონტროლირებადი. არა, კონტროლირებადი, თვით კონტროლირებადი უნდა იყოს, ახლა მე ვერავის ვერ გავაკონტროლებ ისე, როგორც სხვაც ნუ შეეცდება ჩემს გაკონტროლებას, ახლა, ხო? ეს უნდა იყოს თვით კონტროლირებადი და იგივე სათათბირო დარბაზში ისეთ ღირსეული ადამიანები არიან, რომ ყველას ესმის, რაზე არის საუბარი. მე არ გამოურიცხავ შიგნით, რომ შიდა ფრაქციულობაც იყოს, განსხვავებული აზრიც უნდა იყოს. კრება უნდა იყოს ცოცხალი ორგანიზმი. მე არ მინდა, რომ ყველა ერთ ჯგუფზე ვიყოთ იქ. შეხედულებები. მაგრამ როგორ მოხდება ასეთ შემთხვევაში გადაწყვეტილებების მიღება? ძალიან შეულებრივია, ძალიან არა. გადაწყვეტილებებს ღებულობს საბჭო. სათათბირო აძლევს რეკომენდაციებს და განიხილავს ამ საკითხებს. ეს არის. ამიტომ ძალიან მოქნილი და საინტერესო მექანიზმი აქვს ჩადებული და მე მგონი დიდი პრობლემები არ უნდა იყოს. რაც შეეხება საარჩევნო მოლაპარაკებებს, რომელიც გრძელდება და თქვენი ყოფილია რა უფროსოთ ამჟამინდელი პარტნიორებიც, რადგან ოფიციალურად თქვენ ისე ვითვლებით ამ ჯგუფში. როგორ აპირებთ მუშაობის გაგრძელებას ამ მიმართულებით? ჩვენ ვაპირებთ ისე, ახლა ჩვენ თვითონ მაგიდასთან არ ვზივართ, იმიტომ რომ ამას აქვს გარკვეული მიზეზი, ჩვენი წევრი არ დაპატიმრებული სრულად. უდანაშაულოდ პოლიტიკური პარტიმარი არის ზაზა ჩაკვეტაძე, ამიტომ მორალური უფლება არ აქვს ჩვენ, რომ ამ მაგიდასთან დავუჯდეთ. 16-ში არის მის სასამართლო. გავიგებთ გადაწყვეტილება, როგორი იქნება, რანაირად იქნება, იმის მიხედვითაც ვიმოქმედებთ ჩვენ, მაგრამ რა შეიძლება შეიძლება საერთოდ დატოვოთ ეს მოლაპარაკებები? არ ამგონია, არ ვაპირებ ჩვენ ამის დატოვებას მარტივი მიზეზის გამო, რომ ჩვენ გვაინტერესებს. ხა საარჩევნო გარემოს პროექტი ერთ-ერთი ავტორები, უმთავრესი ავტორები ჩვენ ვართ, ხო? მე მგონი ამაზე არავინ არ დაობს და ახლა ფორუმი არ არის ესეთი არასერიოზული ორგანიზაცია, რომ სადღაც დაიწყოს რაღაცა და მერე მიაგდოს გზაში. ბევრი მცდელობა ქონდა ხელისუფლებას, რომ რუიანის ფორმატი აეჭრა ზუსტად ფორუმის საშუალებით. დიდი იმედი ქონდათ მათ, რომ ჩვენ ასეთ გადაწყვეტილებას მივიღებდით. ერთხელ ქნენ 130000 ხელმოწერაზე უარი გვითხრეს, რომ ეს ყოფილიყო საბაბი, რომ აი ფორუმმა ჩაშალა. ჩვენ კი გვინდოდა ეს ამბავი გამოსულიყო, მაგრამ აი თვითონ ჩაშალეს, ხო? მეორე ჯერ ზაზას ამბავი მოხდა. მაგრამ შეიძლება შეკრებებს ფორუმი, ფორუმი შეკრებებს თუ ესწრებით? რვა პარტიის შეკრებებს თუ ესწრებით? რა თქმა უნდა, როცა ჩვენ შვიდეული დავარქვათ უკვე. ჩვენი გამოკლებით, ვინც იქ ესრებიან ამ მოლაპარაკებებს, ინტენსიური ფორმა აქვს ამას, როგორც კი დამთავრდება ეს შეხვედრები, ჩვენ ხვდებით მათ.
გავდივართ კონსულტაციებს, ისინი გვაყენებენ საქმის კურსში და სამომავლო შეთანხმებებზე და წახდებით. თუმცა ბატონო გუბა საარჩევნო გარემოს თვალსაზრისით ეს პარტიები ემზადებიან საპარლამენტო არჩევნებისთვის. Ну, ზოგი ვადამდელისთვის, ზოგი 2012 წლისთვის ამას არსებითი მნიშვნელობა არ აქვს. Თქვენ ხართ სახალხო კრებაში ჩართული, სადაც უკვე არჩევნები პრაქტიკულად ჩატარდა. Ეკა ძალიან მარტივად ადგას საქმე. Ეს არის თემატური ერთობა. 8 პარტია, 2, ისა 8 განსხვავებული პოლიტიკური ორგანიზაცია, სხვადასხვა ბიოგრაფიები, სხვადასხვა ხარისხი. ეს არის რა მნიშვნელობა აქვს საპარლამენტო ჩატარდება თუ საპრეზიდენტო ჩატარდება, ეკა რა მნიშვნელობა აქვს საპარლამენტო ჩატარდება თუ საპრეზიდენტო. Ამ ქვეყანაში რომ ჯანმრთელი საარჩევნო გარემო უნდა იყოს, მე მგონია მას ყველა თანხდება. განსხვავება ჩვენს ორის არის ზუსტად ვადებში. Zogi 2012 წელს ელოდება, ზოგი 2022 წელს ელოდება, ზოგი არ ელოდება 2012 წელს, ხო? Მაგრამ ეს განსახილველი თემა იმ რვიანის ფორმატში არ არის. თუმცა ბატონო გუბა, რვიანი, ასე ვთქვათ, მაგიდასთან მოლაპარაკებების ზის სააკაშვილის ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად. Თქვენ სახალხო კრების ფარგლებში უკვე უნდობლობა გამოუცხადეთ ამ ხელისუფლებას. ეს არის დე ფაქტო ხელისუფლება. Მოდი, რაღაც ხო უნდა დავარქვათ ამ ხელისუფლებას. Დღევანდელი საქართველოს ხელისუფლება არის დე ფაქტო ხელისუფლება. Ანუ მათთან მაინც ღირს მოლაპარაკებების მაგასთან, ნუ თუ ჯდომა არა ყოველ შემთხვევაში. Ნი ყველაფერი ღირს ამ ქვეყანაზე, რასაც შეიძლება შედეგი ქონდეს. Ჩვენ მათთან მაგიდასთან არ შეხედვართ, მაგრამ ჩვენი მეგობრები და ჩვენი მეგობრების საშუალებით ჩვენ გვაქვს ინფორმაციაც და გარკვეული გავლენაც ამ პროცესთან დაკავშირებით. Ძალიან მარტივია და მე მგონი გასაგებია ეს ყველას. გასაგებია და ძალიან მოკლედ ბატონო გუბა, ჩვენი საუბრის ბოლოს კობა დავითაშვილმა გარკვეული შეთავაზება გაუკეთა სახალხო კრებას, კერძოდ ის რომ კარგი იქნება თუ სოციალური აქციების ტალღას ააგორებს კრება, ასე ვთქვათ, თავის კომპეტენციის ფარგლებში. Თუ ეთანხმებით ამას? Ნიმუ ჯაძებს საკმაოდ სკეპტიკური პასუხი გასცემს. Არა, არა, იცით როგორ არის? ყველაფერს ეთანხმები, ყველანაირი მიმართულებით, ყველა პროფილით. Კრებამ უნდა გაშალოს თავისი კრება. Თუმცა რამდენად შესაძლებელია რომ ყველაფერი ერთად იცით როგორ არის ადამიანი თუ მოინდომებს ყველაფერი შესაძლებელია და მithumetes ადამიანების ისეთი კრებული როგორც სახალხო კრებაშია შეკრებილი ხო? მე დიდი იმედები მაქვს. მე მაქვს ასეთი განწყობა რომ სახალხო კრება უახლოს. ანუ შეთავაზებაც მისაღებია. Არა, ჩემთვის მისაღებია ხო სოციალური თემა რომ წამოსაწევი არის ამ ქვეყანაში ამაზე რაზე არის საუბარი. ქვეყანა არის შიმშილობის ზღვარზე მისული. გასაგებია. დიდი მადლობა. მართლა. მადლობ თქვენ. Ჩვენი სტუმარი იყო გუბა სანიკიძე, დღეს ამ მიდგემში დაბები თვალაცაძე, ისევ შეხვდებით ერთმანეთს, მშვიდობიან ღამეს გისურვებთ.